გინდა? კი. ხო გინდა? ამოვიჭრათ ახლა ეს. ხო. მოკლედ ცოტა ჩაიჭირა. შუქებიც ვერ ავარჩია, ძალიან ბნელა და ბოლოს იმას დავიწყეთ ახლა მივყვინი. გამარჯობათ. გამარჯობათ. ხანი არ შევხვედრივათ ერთმანეთს. რამოდენი თვეა? ერთი წელია. ბოლოს როდი? არა, შემდეგ ხო ერთი წელია, მაგრამ მე მგონი სადღაც 4-5 თვის წინ დავდები ბოლო ვიდეო არც მახსოვს. მოკლედ დაგიბრუნდით დაიწყება ახლა ადვენტის კალენდრის გახსნის unboxing-ის პერიოდი და აგეთ პირველი ბრენდი იტალიურია გერმანულია. გერმანულია. გერმანელებს გაკეთებული. პირველი თუ პირველი? პირველი. ვერცხლიც აქვს, ოქროც აქვს და ოქრო და ვერცხლის ერთმანეთი გარეულიც აქვს და ხო. ვარდისფერი ოქროც. კი, ვარდისფერი ოქროც აქვს, კი. და რატომ მოგილი გაზრად ახლა ეს? იმიტომ რომ სულ ყველაფერი პურელეს მეკეთია და ანუ რომ ბანაობ და სადაც არ უნდა წახვიდეს ამერამე წყალი რომ შეგესხას ან აუში რო იყო რაღაც არ გადადის ფერი. არ არის ძვირი და ფერი არასდროს არ გადადის. აი როგორც ნამდვილი თეთრი ოქრო ისეა და სასწაულია. ანან სუპერს ანუ ვერცხლისფერი სამკაულებით ოქროს არაფერი არა. მე მიყვარს ან მარგალიტები მიყვარს. ხო, და მე პირიქით, აი მარგალიტები ეს დღეს დავაწყე ამ დილით. ძალიან ბევრი მარგალიტები მაქვს ესეთი ძველი ქვები და წინაზე კი მომწერე რა მე ვერცხლის სამაჯვრიან სამკაულით რო გაქვს მომწერე. არ მქონდა, იმიტომ ვიყიდე. ბოქსი ხო. იმიტომ რომ ძირითადად სულ ოქროსფერი სამკაულები მეკეთია და რაღაც ამ ბოლო დროს ზამთრის პერიოდში მომწონს ვერცხლისფერი და ანანოს მომწერე, უთხარი არაფერი არ მაქვს მეთქი ამ ფერში და თუ რამე გაქვს მომეცი მეთქი ხოწები თქო და არ მქონდა. ხო, რამდენიმე ესეთი საყურე მომცა, მეტი არაფერი არ მაქვს და ადგა და შევკვეთა ვერცხლისფერი ევენტის კალენდარი. რა მიეცი ამ კალენდარს? კოდი მაჩუქეს 200 ევრომდე ღირდა და ანუ კარგი 50 ევროს ფასაკრები მქონდა და მაჩუქეს კიდე ეს პატარა ჩანთა. აი, ბევრი არ ველაპარაკოთ ახლა, რომ ძალიან გავგრძელდება ვიდეო და დავიწყოთ ახლა გახსნა. გავხსნათ აბა 1 2 3 4 5 და შეიძლება მართლა 25 იყო შეგიძლია. ნახოთ აბა პირველი. ლამაზი ჩიხვლები. ელსაბამი არის ეკლეისკი. ხრახნილი. ძალიან ლამაზია, ულამაზესი. მაგალითად, იცი რა ვქნათ ანა, ეს მოიძრე რაც გიკეთია და თან დავანახოთ ყელზე როგორ გამოიყურება. თითო ისა, ხო? ჩამოვარეკიდებ. ძალიან ლამაზია. გაგიკეთე. ძალიან სადა, მე რა ლამაზია ნახეთ. როგორ ჭყვია არის? აბა. პირველი ჩემია. ხო მიხდა. მოგწონს აიდო ხო. ანუ ხო გავიმყოფთ ახლა ისა და კიდე გვაქვს ერთი აქცია. შემდეგ ვიდეოში უნდა გადავიღოთ აუცილებლად ფართის კაპები, საქორწინო კაპები გვაქვს. როგორც შეგვჭა ამდენი კავა, ამას ვერ ჩავიცმე. გასაყიდი ისეთია ცოტა რაღაც უხეში ნათქვამია, მაგრამ ანანომ ძალიან ადრე, სადღაც 1-7 თვის წინ გამოწერა ულამაზესი ფართის კაპები ქორწილისთვის, მეორე დღისთვის. იუნგეზელიაფში ბაჩელორეტას სადღაც რო წავდნენ, რა ვიცი, უნდა წასვლა, არ ვიცი დასვენებლად, ფართისთვის კაპები მოკლედ და იმდენად დაიკლო, რომ კაპები აქვს ძალიან დიდი. და მომდევნო ვიდეოც ამ კაბებს გადავუღებთ. შეიძლება ვინმე სურვილი ქონდეთ ან ეძებთ ან რაღაც ხოხცაიტია და ქორწილის წინ გახართ და ეძებთ ლამაზ ფართის კაბებს, შეიძლება მოგეწონოთ და გადავწყვიტეთ ის ადამიანი, ის გოგონა, ვინც ჩვენგან ამ კაბებს შეიძენს ან კაბებს შეიძენს, აი საჩუქრად პურლეს შესაბამისად შესაფერისი სამკაული სასწაული იქნება. სასწაული შემოხრო, სასწაული კაბები და სასწაული სამკაულებია. შემიხარია. ხო და შევთანხმებთ მე რემ კაბას სამკაულს და ვინც კაბას იყიდის, აი ამ სამკაულსაც ვაჩუქებთ, ამიტომ მომდევნო ვიდეო არ გავუგრჩით. გადავიდეთ. ხსნით ახლა მეორეს და მე ადგილს გადავიცით, მაგრამ იმიტომ რაღაც ეს სკამი რაღაც ჭრიჭინებს. ხო და რაღაც გემრიელა თავს ხედავთ და სავარაუდოდ ნომერი მეორე. უკან რა წერია, ვნახოთ აბა რა არის. ესენი არის ორი საყურე, ანუ საყურე. ნახე რა ლამაზი რა უცხო საყურეებია. ნახე შენაჩვენიანა ის ახლოდან. როგორი უცხო ფორმა აქვს. სასწაულია, ძალიან ლამაზია. მე მგონი ამის შესაფერისია. ვარგინა დავიტოვებ დიდი სიამოვნებით. შეიძლება დატოვება? მე რა მეკითხები შენი ნაყიდია დედა. შენ ვიყავ კაცო, ჩემი შენი გაყოფილია. ხო.
სილამაზეა. გადავედით ახლა სხვა ადგილებში. კაი, გადავალთ ახლა სხვაგან, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ხვდები. დავბრუნდით ისე ძველ ადგილზე. იქ ძალიან ბნელოდა. 3 აქ. ხო, ესეც ისეთი გველის ფორმის ვეღარ ლამაზია. გაიკეთე რა ანა. მე ასეთი საყურები თუ იქნება, ამას მეწაგართმევდიან. ასეთი საყურებთან ერთად ძალიან ლამაზი იქნება. მომწონს აი სასწაული ხარისხის სამკაულებია. ვაუ! სამაჯური მოყვა. საყურები ნატრე და სამაჯური მოყვა. ნახეთ. ლამაზესი. სამაჯური. აი, ვაი, ხა მე 500-საც გაგიხსნი და ნახოთ, აბა შეიძლება. საყურე თუ ისე გამოწყობილი ვარ საქორწილოდ. ოხ, რა ლამაზია. საყურე არ არის. არ არის? არ არის? არ არის საყურე. ამის სამაჯურია. ამის სამაჯურია, კი. ორ ფაზი, ორი იარუსიანია, ნახეთ. სასწაული ძალიან ლამაზია. გაიკეთე ხელზე, ასე ჩაიცურე. ეს ორნაირად უნდა გადაიგებო. არა, ეს ფეხისაა, მხცი ფართე ხელის არ იქნება. წამაკითხე რა წერია მაგ. წაიკითხე ნახე. ეს არის ფეხის სამაჯური. სამაჯური. ფეხსაც არ მეკითხებია. არ შეიძლება ხელზე დამოკლება? ორი იარუსიანი ფეხის სამაჯური. ფეხზე რა ცოდვა ის სილამაზე არ შეიძლება ფეხზე. კაი, ნახოთ. განას არ უყარს ფეხის სამაჯური. მე მთელი ზაფხული მიგეთია. გადავედით ახლა ნომერი. ეს დამთავრდა. დამთავრდა. ყვავილოვანი რაღაც ნახოთ აბა. ყვავილოვანი არა, ყვავილის მოტივი, ყვავილოვანი კომბოსტო. 6 გახსენებიდი. წითელი სამაჯურია. და გამოდე წაიკითხო ხოლმე. რა ვიცი, ამდენი ინგლისური კაცო. აი ეს არის ალბათ თვალი რო არ გეცეს, ნახე აქ რა ლამაზი. ყვავილი თუ არა აქ, აი. ყვავილის მოტივი. ძალიან ლამაზი ესეთი წითელი სამაჯურია. ბევრს უკეთია ეს წითელი ბაწრები და შევინახოთ შეიძლება ვინმეს. რაღაც დაგვრიცხვა თუ აქ არ ვიცი. არა, მე არ მინდა. საახალწლოდ საქართველოში მივდივარ და საჩუქრებადაც წავიდა თქვა. მოვიდა. აი, ახლა ნახოთ. ეგრევე ჩადით, მაგრამ მე გაგვიჭირდა. ახლა ნახოთ 7 ნომერი. ნეკლეს ესაც ყელის ჩამოსაკიდებელია. ხო, არა, ეს ჩემი სტილი არ არის, მაგრამ ლამაზი ჯაჭვია ძალიან. კი, ძალიან. აი ეს წიგნებივით დეკორაციები შეიძლება დადო და ზემოდან ლამაზი ლარნაკი ყვავილებით რაღაც ისეთნაირი დეკორაცია რომელია. ნომერი 8. ყვავილი ხატია ამასაც. იულიეს ჩამი. ხო, თქვი რა აი ეს იქნება იმაზე ლამაზი, იმ ჯაჭვზე დასაკიდებელი, ნახეთ. როგორი ლამაზი ყვავილია. მოიღე 7-დან ის ჯაჭვი და გავუკეთოთ. ეს არის იმ ჯაჭვის ჩარმი. ხო და ასე რომ კაბას თუ შეიძენთ. არა, კაბისთვის ეს უხეში იქნება, მსხვილია. კაბას უნდა უფრო ნაზი. გახსენი თავი ეს უნდა ჩამოვაცვათ. აი ნახე. მე ანდაცვა. მართლაც ულამაზესია. მაშინ დავტოვოთ ერთად. აი, ყვავილის გარეშე ესეთი ჯაჭვები არ მომწონს და ყოველმა დახატა რაღაც უფრო ულამაზესია მართლა ახლა. როგორ მოუხდა? ძალიან. მოდი ახლა შემდეგი შენ გახსენი და მე ამას ჩავდებ. 9 ნომერი. აქაც საყურეებია, შეიძლება. ესენი რა გაჭაჭუნა საყურეებია. რაიმე. და რა ლამაზი ყვავილი. აი ამ ყვავილის ის არის. საყურე. ანახეთ როგორი ლამაზი პატარა საყურე. აი საყურე კაბას მოუხდებ. გავაჩუქოთ. აქ რა გვაქვს? აქ ბეჭედია. ბეჭედიც აქვს პირველი ბეჭედი რა გვაქვს? რაიმე, ანუ სეტია, ნახე ულამაზესი. ბეჭედიც, საყურე და ჩამოსაკიდოთ ერთიანად, კი. ლამაზი იქნება ეს ერთად. კი, ერთად არის სასწაული. შუათიცი გაიგეთ.
არის ახლა გულის ფორმა. ახლა წამოვა გული. აქ შეფუთულია. აი მე რა ჩაკალობებია ნახე. გულის საყურები, უი როგორ აშე. ულამაზესებია მართლა. ჩაკალები. ლამაზი. გულის კრეოლები. So, ნომერი 12. გულები ჩემი არაზოს არის, არაზოს არ მომწონდა და პატარა. აუ, ეს ბეჭედი მომწონს. გიყვარ შენ გულის ფორმები? გულის საყურები ის ჩემი საყურების წინი არ მაგრამ ბეჭედი არის ძალიან მომწონს. აი, შუაში უნდა გაიგეთმე. ძებს. ერთი დარჩა ეს არის ნომერი 13. აქაც ცებაჩკა გვაქვს. უი, როგორი გველისის არის აქაც. აი ესეთი ვარიანტი. ძალიან ლამაზია ეს მომწონს. ახრა ლამაზი. 14. აქაც საყურებია, შეფუთული საყურები. აი ეს არის ულამაზესი. ამ ბეჭდის საყურე. ულამაზესი საყურეა, ულამაზესი მართლა. ლამაზია. ხო დარჩა მე მგონი მე 15. აი 5 ცალი აქ იქნება 25 საჩუქარი. ნახოთ. კიდე ყელსაბამია? არ არის ყელსაბამი. ხელზე ჩამოსაკიდე. ხო, აი ის წერან რო ყელსაბამი იყო, ხო, ეს მოყვა სამაჯური. ამას მოყვა სამაჯური, ხო. გაჩვენებთ ახლა. ლამაზია. ამას ისა აქ ზღვის ეს ჩემი ზღვის საქმეა რა ქვია? რაკუშო რა ქვია მას? ზიშტენ ანუ ზღვის ვარსკვლავი. გავხსნათ ნომერი 16. აბა? სასწაული, ამას ორი აზრი არ აქვს. არა, ეს ერკეთება, მოიცა? სუნა. ესე ხო. საათთან. საათთან, მოსწოს მოუჭერ. მოუჭერ ძალიან ფართიანი. ძალიან ლამაზი, როგორ პრიალე. კი, ლამაზი. დაგეკარგება ეს უნდა მოუჭერ. ეს დამეკარგება. ნახო მოვა. სადა პრიალა. სამაჯურია. ხონდა მოუჭია მათ, არა? მეჩენარი მაჯა მაქვს მომძურება და ცენი 17. გაჩერდი აქ. აქაც რაღაც ბრასლეტივით იქნება. მე საყური. ამაზია ძალიან. ჩაკალები. თვლებით გაწყობილი. კი. მრგვალი. საყურები. ლამაზიაზეც. ეს მოხდება იმ სადედოფლო კაბებზე. კი. ზოგადად მე მომწონს საპატარსლო კაბებზე ვერცხლისფერი სამკაულები, წვრილი, თხელი, ლამაზიაზ. ოქროები საერთოდ არ მომწონს რო უკეთიათ სადედოფლო კაბებზე. ვერცხლისფერი უხდება. მე ვფიქრობ რომ კაბებს 18. ნახთავა. ვაუ! მას მოყვება ახლა შესაბამისი ხელს. უყურე ბოლოებში დაკიდებული ყოველს აქ აი ეს ზღვის ვარსკვლავის სიმბოლო. აქ არის ვარსკვლავებით გაწყობილი სამაჯური, ორ საფეხურიანი, იარუსიანი. ხო ეს ჩემიც არ არის. ახლა ესეთი თუ იქნას ყელსაბამი ძალიან ლამაზი სახალხო გამოვა. და 20 მე მოვივა გამარაგებ ხელში. შუი გავედით ბოლოში. აი კითხე რა არის? პრისა, ყელსაბამი. აქ ვარსკვლავი. აი ეს რა ლამაზია. ნახე. ეს მართლა ლამაზია. ესი. ყელსაბამი. ჩეპეს დავიტოვ ეს მომწონს. რაღაც კი ლამაზია ძალიან. ახრა ლამაზია, მაგრამ გრძელია ანანა ეს. ორე ეს აქვს. აჩ გაგიკეთე. აი ასე. ვაიმე კაია, კი, მომწონს კაი სიგრძე აქ. ამას როგორ უხდება? გეკეთოს ეს? მეკეთება, კი. ეს გეკნება დღეს ესენი გაკეთებული. ახრა ლამაზია დედა. ხელით მანახე ის ბეჭედი. და ეს საყურეც. რასათოლიჩკა ძალიან ლამაზია.
არა შენ ვერცხლი. შავგრემნეს ვერცხლისფერი რო ხდება ტყუილია. დედაქეთ რატოა შავგრემნებს ძალიან ხდებათ ვერცხლისფერი და ჩემსნაირ ეს შემოდგომის ფერ გოგოებს უფრო ოქროსფერი. საყურები ნახოთ აბა მეს რომ ხელსაყურები ესეთი დიდი საყურები საერთოდ არ მიყვარს. ეს ჩემია მე. თუ არ გიყვარს მაგაზე არ გაწყენია მე. უშუალოდ ის, მაგრამ მე ესეთი დიდები არ მიყვარს. ულამაზია ძალიან. ულამაზესი კი. როგორა ჩახრახნილი. ძალიან ლამაზი საყურია. დამთავრდა ეს ყუთი? და 22. ნე. 21. მე ეს ჩემია. მარგალიტი აქვს ჩამოკიდებული. ვაიმე არ არსებობს. რა ლამაზი. ულამაზესი. არა, უნდა გაგაჩაღოს ამდენი საფრთხე. აი ეს ახრა ლამაზია დედა. როგორ მიყვარს ასე საფეხურებად, რომ ესეც გეკეთავს დღეს. ნახა დაბადების დღეზე მიდიხარ და გაგრა შესხმული წახვა. ახ, კრასადა. ძალიან ლამაზი. აი მარგალიტის ნახეთ ულამაზესია. გავხსნათ ახლა ნომერი 22. დედა გავხსენ შენ 22. ეს ჩასვი. მიდი მარგალიტის ამოვიდეს კიდე რამე როგორ ახლა ამოვა რაღაც საყურე, აუცილებლად გაჩ. აი, საყურე ხო ვთქვი, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც მსგავსი საყურიან სამაჯური ამოდის. გამომართი ნახე რა პატარა მარგალიტუჩკებია. აი მე ეს არის სასწაული სინაზე. ძალიან დახვეწილი ორი პატარა მარგალიტი. მართლა სინაზიან სასწაული. ლამაზია. აი, ესეთი ლამაზი სისადავეა. ნახოთ ახლა 23 ჩემი დაბადების დღე. იმედი ამოვიდეს რამე მარგალიტი. რადგან რამდენი მარგალიტი? მიყვარს მარგალიტები. ლამაზია. აი ეს არის სასწაული. დიდი სასოლო და პატარა მარგალიტი ესეც ძალიან ლამაზი. პრიალა გველისა და ძალიან. ხრახნელურმაზე, ცეპოჩკაზე. აი თქვენი ხო რა გამოგწერე? ანუ 25 აღარაა? არის 25. ანუ 25 ცალია. ესე იგი შობის ღამეს მიუახლოვდით ბეჭედია. მარგალიტი მე რო ბეჭდები მიყვარს ხოლმე თხოვა და ანანუს უყვარს. აი ის ხარ ნაცისხესავით ულამაზი სიყვარული. აი თვლებით გაწყობილი ძალიან სადა. ყოფილი ერთი ბეჭედი იყო და ორი ბეჭედი იყო მე მგონი სულ. კაი თუ გინდათ ბეჭედი დაიტოვე ერთი ბეჭედი შენ ერთი მე. დაიტოვე მაგშენ. ძალიან ლამაზია. Every one moment. 25. სამაჯური. რამდენი სამაჯურები ამოდის. რა წვრილია. ეს იმას მოხდება. ხო, აი ამ ბეჭდის შესაფერისი იტანე თვლის სამაჯური. ძალიან ლამაზი სასაჩუქრე იქნება ეს არ არის ჩემი სტილი. ეს არა ჩემი სტილი. ძალიან ლამაზი საჩუქარი გამოვიდა. სკაბას მოხდება კიდევაც. ძალიან მოხდება სკაბას. მოკლედ დეკორაციად გამოიყენებ ამ წიგნებსაც. კარგით რახან გადავიღეთ ამ კალენდარზე ვიდეო და ხვალ ვიღებთ კავებზე ვიდეოს, მაგრამ კავების ვიდეოს შეიძლება ამ კვირაში კი არა, კვირა კიდევ თორემ მომავალ კვირას დავხდოთ. რატო ხალ თუ გადავიღეთ ვეცდები ჯერ ეს ვიდეო დავხდოთ. ხო, რომ ახლა ძალიან ბევრი საქმე გვაქვს, ძალიან ბევრი ისეთი საქმეები გვაქვს მოსაგვარებელი, რაც თქვენ დაგაინტერესებთ, იმიტომ რომ ხა ნელ-ნელა უკვე ვიწყებთ ქორწილისთვისაც მზადებას, წვრილმანების შეძენას, არჩევას და თქვენი მხარდაჭერა, თქვენი რჩევები დაგჭირდება და არ გავაცდენ ახლა ანუშკის, რახან დრო გამონახა და ვიდეო გადავიღეთ, გაუშვათ
დაბადების დღეზე. კარგად. დაგიმშვიდობებით ახლა და ძალიან მალე დაგიბრუნდებით.